ლონდონში ფილმ ჰიჩკოკის პრემიერა გამართა. პრემიერას მთავრის შემსრულებლები ენტონი ჰოპკინსის, ჰელენ მირენი, სკარლეტ იოჰანსონი და ჯესიკა ბილი ესრებოდნენ. ფილმი 20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი რეჟისორის ალფრედ ჰიჩკოკის და მისი მეუღლის ალმა რევილის სიყვარულის ისტორიას და რეჟისორის ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდავი ნამუშევრის ფსიქოს შექმნის პერიოდს ასახავს. Getting off your leading lady halfway.